plus grave, c'est განსაკუთრებული გაფრთხილება და მოპყრობა, იმიტომ რომ ეს შემთხვევით არ ხდება. შემთხვევით არ ხდება ასეთი სასწაულების გამოვლენა, ასე რომ კიდევ ერთხელ ყველას გილოცავთ დღევანდელ დღეს, იგისურვებთ სიმტკიცეს და გაძლიერებას. მინდა დღევანდელი დღე მიულოცოთ საქართველოს, იმიტომ რომ ეს არის მთელი საქართველოს დღესასწაული. ზუგდელებს გიხვდა ბედნიერება წილად, რომ ჩვენთან იყოს დასვენებული ქრისტიანის პარტი. ეს არის ერთ-ერთი უდიდესი სიწმინდე და ყველანი ვამაყობთ ამით და კიდევ ერთხელ ამ პარტის მადლით მინდა მიულოცოთ მთელ საქართველოს დღევანდელი დღე. ჩვენს სამეგრელოს, ჩვენს ყველაზე სათაყვანებელ კახელებს, თიელებს, ყველას შემოვევლე, ყველას გადაეფარება, ჩვენ ვიცით კარგად, ღვთისმშობლის კარზე. მაგრამ ამასთან ერთად ირმა ფურასპედიანის სიტყვა, ყველაზე კარგი, წინგვიძღვის რჩეული სარდალი, თვირწიდავს უძიმეს მადლიანს, ერო, ძმებო, შეისმინეთ მართალი, მიყვეთ უწმიდეს პატრიარქს და ამის შემდეგ რა უნდა გითხრათ? ცხრა მეუფეა, ილოცება. ხალხი მინდა არა მარტო ლოცვით, თვითონაც ლოცულობდნენ გულით. და ცოტა მეტი გამღიმებული, ცოტა მეტი გემრიელი სახეები დამანახა. თქვენ გენაცვალეთ, მიყვარხართ. პირველ ადგილს, ყველას ლოცავ დღევანდელ დღეს, პირველში მინდა შევხო ღვთისმშობელს საქართველოს განთქმიანება. იმიტომ რომ ჩვენი შვილები საქართველო თუ არ იქნება მთლიანი და ბედნიერი ვერ იქნებიან, ჩვენ შვილები ბედნიერი. ასე რომ ყველას გილოცავთ და გისურვებთ, რომ არ იყოს ჩვენი ქვეყანა გაერთიანებული, მთლიანი და აღორძინებული.